როგორც იქნა შინ გნახეთ? წასულ კვირასაც მოგაკითხეთ. ჩემთან მოხვედით ამამინთში? დიახ. მე ყველასთან არ დავდივარ. მხოლოდ მასთან, ვის იმედიც მაქვს. რა გინდათ? სტუმარი პასუხის ნაცვლად მაგიდიდან იღებს საფერფლეს, ასუფთავებს მაგიდას და ზედ რამდენიმე კონვერტს აწყობს. მოითმინეთ. კონვერტებს სათითაოდ ეხება. ხსნის და იღებს ადამიანის ლანდის მაგვარს. უფრო ახლოს მოიწიეთ და დააკვირდით. ხომ საინტერესოა? მე გახლავართ ლანდების კოლექციონერი. ჩემო პროფესიამ უდიდესი გატაცება იცის. არ დაგიმალავთ ზოგჯერ ამას განვიცდი, განვიცდი როგორც უმძიმეს ტვირთს. არავითარი მისტიკა. პირიქით ცხოვრების ეული ამბავია და ხერხიც მეტად პროზაულია. აი მივდივარ ამა თუ იმ კაცთან, სამართებლის პირით გადავჭრი მის ლანდს, დავკეცავ და ვდებ. აი ასე. რა თქმა უნდა, დიდი სიფრთხილით უნდა იმოქმედო. ვინაიდან ლანდი ძალიან სათუთია. თქო შეწყვიტოთ ეს აბდაუბდა. რატომ, რატომ? როგორც ჩანს, წარმოდგენა არ აქვს ლანდისთვისებებზე. იცით, ის მოუშორებლად დაკვებათ. ლანდი არამარტო ანარეკლია ადამიანის სხეულის, არამედ მისი ხასიათის თვისების განმეორებას წარმოადგენს. ცით ლანდების მიხედვით მე ვახერხებ გავეცნო ადამიანების ცხოვრებას და იმ თვისებებსაც, რომლითაც მიაღწიეს თავის ადგილს საზოგადოებაში. რა ხვრელებში გაძვნენ, რამდენი დაბრკოლების გადალახვა დასჭირდათ, რა დათმეს გთხოვთ შეწყვიტოთ. არ ფიქროთ, უბრალო ცნობის მოყვარეობა მომოქმედებდეს. მინდა მეცნიერულად გამოვიკვლიო, როგორ და რაზე ოცნებობენ ჩემი დროის ადამიანები. ისინი ხშირად თვალს შეუღწეველ ნიღაბს ატარებენ. ლანდების მეშვეობით მე ვახერხებ გავეცნო მათ მოქმედებას და იმ თვისებებსაც, რომლითაც მიაღწიეს თავის ადგილს საზოგადოებაში. როგორი გზა განვლეს, რა ხვრელებში გაძვრენ, რამდენი დაბრკოლების გადალახვა დასჭირდათ, რა კომპრომისებზე წავიდნენ, რა დასთმეს იმისათვის, რომ თავისი მდგომარეობა განემტკიცებინათ. სერგო კლდიაშვილის მინიატურებს და ნოველებს ანალოგიურად გამჭვირვალეს სევდიანი დახვეწილობა ახლა. ტანჯვა, ჟესტების და ხმის ათრთოლების გარეშე. დაახლოებით ისეთი, როგორიც თვალით შინ დაკარგული დავით კლდიაშვილის პორტრეტია. იქნებ სწორედ აქ ჩაისახა სერგო კლდიაშვილის პროზის მთავარი თემა, ვიზიონერობა, ხილვა უხილავის მიღმა, ანუ მისივე სიტყვებით რომ ვთქვათ, საზღვარს იქით გადაბიჭება.
მოგვიანებით უკვე საკუთარ მამასავით თვალის ჩინ დაკარგულმა ლანდების კოლექციონერის ავტორმა მოხუცმა სერგო კლდიაშვილმა თქვა: ქუჩაში ადამიანებს ხედავ როგორც ლანდებს. ლიტერატურის ისტორიაში არის კლასიკური მაგალითები, როცა ერთარსად იქცევიან ნაწარმოების პერსონაჟი და ავტორი. ეს იყო საოცარი ფაქტი. მისივე პერსონაჟის სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს არ იყო მისტიკა. ბატონი სერგო მართლაც ლანდების სამყაროში დადიოდა და ქუჩაში ადამიანებს მათივე ლანდების მიხედვით ცნობდა. ხანდახან მეჩვენება, რომ ლანდების სამყაროში შესასვლელად დიდი ხნის მანძილზე ემზადებოდა, ვინაიდან ამ გარდუვალობას უცნაურად გრძნობდა. წერლის საბედისწეროდ ფაქისი და მტკივნეული ინტუიციით იმ მრუმე სამყაროში ნათელის და მნიშვნელოვანის არსებობის ნიშნებს წინასწარ ეძებდა და თითქოს პოულობდა კიდეც. ასე მგონია, რომ სიმონ ჩიქოვანის უმძიმეს წლებზე დაწერილი წერილი თავად სერგო კლდიაშვილის მომავალი ავტოპორტრეტია. დაბრმავებულ სიმონს რომ ვუყურებდი და უსმენდი, ისე მეჩვენებოდა, თითქოს მას მართლაც რაღაც ჩემთვის და სხვისთვის ახალი ცხოვრება ჰქონდა დაწყებული. სიმონი თითქოს წინა წლებთან შედარებით ბევრად უფრო დამშვიდებული მეჩვენებოდა, თითქოს ერთგვარად კმაყოფილი წიმით, რომ რაღაც ახალი ჰქონდა შემატებული. თუ ეს ასე არ იყო, აბა მაშ საიდან პოვა ეს საოცარი სიმშვიდე, ის საოცარი შერიგება თავის ახალ გარემოსთან? ნეტა რა პოვა მან ახალი და ასე დიდი, რომ მთელი გულისყური იქითკენ მიმართა? მის საუბრებსა და ცხოვრების სტილში იყო რაღაც ღირსეულად მშვიდი და მარადიული, რასაც მისივე უბადლო გემოვნება და ფასეულობათა უნივერსალური სკოლა განსაზღვრავდა. სერგო კლდიაშვილის ლიტერატურულ საუბრებში არ იგრძნობოდა ერთგვარი პარალელული მოტივები, რაც თანამედროვეებისადმი იძულებითი ხარკის გაღებას ნიშნავდა, რასაც წარმატებით ფლობდნენ და დღესაც ფლობენ მედროვე მწერლები. მან ზუსტად იცოდა მხატვრული ტექსტის, რომელ ნაწილში იკითხებოდა ნამდვილი და არა ემპირიული დროის ნიშნები. სერგო კლდიაშვილის უცნობი ჩანაწერებიდან: ნამდვილი მწერლობა ხელიდან გვისყლდება, მდარე ნაწარმოებები მოქალაქეობრივ უფლებებს პოულობენ, მცირდება საკუთარი თავისადმი მოთხოვნილება და, რაც მთავარია, მწერლობა კარგავს დანიშნულებას. ეს კი ბადებს მკითხველის ჩვენდამი გულგრილობას, ჩვენ უკარგავთ დობას. ეს სიტყვები ბატონმა სერგომ იმ ასაკში დაწერა, როცა უკვე აღიარებული მწერლები ჩვეულებრივ მყუდრო გარემოში ყოფნა, ზომიერ დისტანციას და იდილიურ თვითკმაყოფილებას ირჩევენ. მართლაც სულ რომ აღარაფერი შეექმნა, შეეძლო მშვიდად და აუღელვებლად არსებული ლეგენდარული სინამდვილით ეცხოვრა: კლასიკოსი მამის, კლასიკოსი შვილი. ცნობილია, რომ კლასიკოსობა უფრო ირაციონალური ცნებაა და სათანადო არგუმენტების ან დაფასებული ცხოვრების გარანტიას არ იძლევა. ქართული მწერლობის საერთო ფონისთვის ალბათ შეუწყნარებელია, რომ სიცოცხლეშივე კლასიკოსად აღიარებული დავით კლდიაშვილი იმერეთის ერთ პატარა სოფელში სრულიად უსახსრო საზოგადოებისგან მიტოვებული გახდა. სული შემძრელია დიდი მწერლისა და გადამდგარი პოლკოვნიკის მოხუცი დავით კლდიაშვილის წერილი შვილისადმი. შვილო სერგო, შენი გამოგზავნილი ყველაფერი მივიღე. გამოგზავნილმა ფულმა სული ჩაგვიდგა. ვიყავით ძალიან შევიწროებული. აქ ხარჯები ბევრი გვაქვს. შენ რომ არა, არ ვიცი რა მდგომარეობაში ჩავარდებოდით. სერგო, ყოველივე ზომა მიიღე, რომ მე არ ვიჩაგრებოდე ამის თანაპირებისაგან. ის ძალიან კარგი გიქნია განცხადება შეგიტანია სახელგამში, რომ ჩემი ნაწერების გამოცემას თავი დაანება. გამომცემელი, ქართული წიგნი და სახელგამი ერთმანეთს ებრძვიან და რაღაცნაირად მე მოვხვდი გასაჭეჭყი. სერგო, არ უნდა სახელგამს გამოსცეს ჩემი ნაწარმოები. მონად ვხდიან, მაგრამ უკაცრავად. მონა არასოდეს ყოფილვარ და არც ვიქნები. კლასიკიეო და ამგვარად ირჩებიან. შენ გენაცვალე, მათი ხელშეკრულება ქამუშაძის გაჭირვების შესახებ რჩება უქმი და ახლა ეპოტინებიან მეორე ნაწარმოებს. ესე იგი, სპობენ ბაზარზე გამოტანას ჩემს ნაწარმოებისას.
ეს არის ნამდვილი დამონება ჩემი. ჩემი დამონება კი არც ისე იოლია. საზღვარგარ დროში მსახურობდი ჩემ და უნებურად სამხედრო სამსახურში, მაგრამ სასტიკობამ ვერ დამამონავა. გამიგე ჩემო სერგო, როდის იქნება დანამდვილებით ამ ჩემი ნაწერების გამოცემა ან რა პირობებში? თუ ისე იქნება გაჭიანურებული, მაგ საქმე შეიტანე განცხადება, რომ მე ყოველ ხელშეკრულებას ვსპო. მომწერე ყველაფერი. სულ მალე. მალე მინდა გავიგო ყველაფერი. კლასიკს ასე არ ეპყრობიან. სულ მოკლე ხანში მოველი წერილს და დაწვრილებით ყოველივე ამბავს. სერგო, არ დაგავიწყდეს იანვრისთვის გაზეთები. შენ გენაცვალე. ძალიან დამავალებ თუ ფოჩტით გამომიგზავნი იმისთანა კამფეტებს, როგორც გოგის გამოატანე. აქ შაქარს არ მაძლევ. მომიკითხე სონია და დამეკოცნა ლიალია. შენი მამა დავით კოდიაშვილი. მამა და დავითი? მამა ისე იგი იცით რა, მე თვითონ დავითი ძალიან ბუნდოვნად მახსოვს. მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ ლაპარაკობდა მამა დავითზე მაშინაც ბავშვობაში. მე ხო რიცი როგორი დამოკიდებულება ჰქონდა დავითის მიმართ. ჯერეთი ძალიან უყვარდა როგორც მამა, მე ძალიან აფასებდა როგორც მწერალს. ძალიან ამბობდა ყოველთვის, ესე იგი იგი მხედა მწერალია და არ არის ისე დაფასებული, რამდენიც ისე იგი მაგას ეკუთვნის. მაგრამ მაგას არ აღნიშნულობა, ამბობდა ისეც. მამაზე, დავით კლდიაშვილზე, ლაპარაკობდა ფრთხილად, დანამხოლოდ შვილის პათოსით. გენეტიკური სიახლოვით უფრო ღრმა და უფრო დიდ სირთულეებს მისწვდა დავით კლდიაშვილის პიროვნების ნამდვილ რაობას და განუმეორებლობას. მამის სახით შექმნა ერთდროულად სიახლოვის და სიშორის არაჩვეულებრივი ხარტი, ობიექტური რეალობა, თითქოს იდეათა სამყაროში გადაიტანა. ყოფით დეტალებს სიმბოლური მნიშვნელობა მიანიჭა, სრულიად სადა და უსამკაულო თხრობის მანერით წერილის კლასიკური ბიოგრაფია შექმნა. მე მგონი დავითი მეც სიცოცხლებდა, რომ არ სწოდნოდა საოცარი მოწყენა. მარტოობას ვერ იტანდა. დავითს მაღალი, ძლიერი ხმა ჰქონდა. როცა მარტოობის გრძნობა მოერეოდა, ისეთი ხმით წუხდა, რომ ამოოხრა გუგუნის მსგავსად ისმოდა. როცა ერთხელ ვკითხე, რატომ სწუხარდა გუგუნებ ასე უცნაურად მეთქი, გულაჩუყებით მითხრა: მარტო ვარო. თვალიჩინ დაკარგული ბატონი სერგო, ზოგჯერ იტყოდა ფრაზას, რაც მაშინ ძალიან უცნაურად მეჩვენებოდა: ახლა თითქოს უკეთესად ვხედავ. რა თქმა უნდა, ვიცოდი, რომ ხედვის სხვა კატეგორიას გულისხმობდა, მაგრამ ეს განმარტება არ იყო საკმარისი. მაოცებდა მისი საზღვარს იქით გადაბიჯების გამძლეობა. მაშინ, როცა როგორც არასდროს ისე უნდოდა წერა, მახსოვს მომავალ თხზულებათა პირობითი სათაურებიც: სანდრო ცირეკიძე, სიუჟეტების გადაძახილი, პაოლო იაშვილი და ტიციან ტაბიძე. ბატონი სერგო მემუარების დაწერაზეც ოცნებობდა. მოგვიანებით ეცადა სხვისთვის ეკარნახა, არაფერი გამოუვიდა. მაგნიტოფონზე ჩაწერაც შესთავაზეს. კვლავ უშედეგოდ თქვა: ადამიანი შემოქმედების დროს მარტო უნდა იყოსო. სადა მაინც თავისით ეწერა, იჯდა და ფურცელზე გუმანით ხაზავდა ასოებს. სტრიქონები ერთმანეთზე იყო გადაწერილი და მისი წაკითხვა შეუძლებელი ხდებოდა. ჩემში ყოველთვის აუწერელ გულის ტკივილს იწვევს ბატონი სერგოსის უკანასკნელი ჩანაწერები. როცა ვეღარ ხედავდა, ხმამაღლა უკითხავდი ფრაგმენტებს რომანებიდან: შიმშილი, მისტერიები. გამორჩევით უყვარდა ასევე მახსოვს მეტერლინკი, ლურჯი ფრინველის რამოდენიმე გამოცემა ჰქონდა სხვადასხვა წლებში გამოცემული და ახალი რომ გამოვიდა, წავიდა და ერთად წავედით, მახსოვს. და
იყიდა და შეეხო იმ წიგნს, აი როგორი ფორმატი იყო, აინტერესებდა. აკუდაგავას თვლიდა ძალიან დიდ ოსტატად, მაგრამ მისი ესთეტიკის მიმართ ჰქონდა თავისი ხანდახან კრიტიკული დამოკიდებულება, მაგრამ უყვარდა როგორც ოსტატი. ერთი სონეტია, გაჭედილი სონეტი ბრუსოვს თავის ციკლში ლუბინცივიკო, და აი სონეტს კითხულობდა, ესე კი არა დეკლამაციას კი არ აკეთებდა, აი სხვათა შორის ჩაილაპარაკებდა ხოლმე. და მოგეხსენებათ, სონეტს აქვს თავისი კანონიზირებული რიტმი და ამ კითხვის დროს ამ რიტმს იცავდა და მახსოვს კიდევაც, ახლა ცოტას ყურში მაქვს ეს რიტმი: ეიშჩერპალ და დნა ძიბა ზიმნაია სლავა. დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა ბატონი სერგო მწერალთა ბიოგრაფიებს, აი როგორი ბიოგრაფიით იცხოვრა მწერალმა. არის თუ არა რაიმე მის შემოქმედებაში ავტობიოგრაფიული, და ამ ყველაფერზე ჰქონდა სხვადასხვა არაერთ მნიშვნელოვანი აზრი და არაერთ მნიშვნელოვანი დამოკიდებულება. ზოგჯერ მთხოვდა წალყოლოდი გამომცემლობაში, მნათობის ან ლიტერატურული საქართველოს რედაქციებში, მწერალთა კავშირში. მახსოვს ადამიანები, რომლებიც უდიდესი ყურადღებით და სიყვარულით უსმენდნენ. იყვნენ ისინიც, უყურადღებოდ რომ ჩაუვლიდნენ, ბატონი სერგო ხომ ვერ ხედავდა, და ცისფერ ყანწელთა ეს უკანასკნელი მოჰიკანი აღარავისთვის იყო სოციალურად საჭირო. მახსოვს მწერალთა კავშირის კიბეები, ადიან და ჩამოდიან ეგრეთ წოდებული კალმოსნები. ამ დროს შორიდან ჩამორბის მართლაც განუმეორებელი იოსებ ნონეშვილი: ბატონი სერგო მობრძანებულაო, ბატონი სერგო, დაგვავალეთო, რაში დაგეხმაროთ. სინამდვილეში ბატონ სერგოს არაფერიც არ უნდოდა, გარდა იმ გარემოში ყოფნისა, წარსულში დაბრუნებისა, ძველი და ახალი ამბების გაგონება სურდა, იმ ხმების მოსმენა სურდა და მწერლებთან ბაასი. დაგვიანებული მადლობა მათ ყველას, ვინც ბატონ სერგოს უკვე ლანდებად ქცეულ სამყაროში უკანასკნელი წლების გაუსაძლის შემოქმედებით ტანჯვას უმსუბუქებდა. თანადგომით, ყურადღებით, ლიტერატურული საუბრებით. ისინი იყვნენ გიორგი ნატროშვილი, ირაკლი აბაშიძე, ვახტანგ ჭელიძე, ალექსანდრე ქუთათელი, გრიგოლ ჩიქოვანი, არჩილ სულაკაური, თამაზ ჭილაძე, თამაზ ბიბილური, ლალი ავალიანი, ლიტერატურული საქართველოს თანამშრომლები: მედია ზუბადლალაშვილი, მწერალთა კავშირის ბიბლიოთეკარები: დოდო ჩიკვაიძე, ლაურა დათიაშვილი, სხვები და სხვები. დიდი ხანი არ გასულა მას შემდეგ, რაც თბილისის ქუჩებში, ან როგორც თავად იტყოდა, გალავინსკზე, რომელიმე ახლობელ ადამიანთან ერთად ხელკავით დადიოდა სერგო კვდიაშვილი, ბატონი სერგო, ქართული კლასიკური მწერლობის არქეტიპი, მშვიდი და კეთილმოსურნე, სავსე ქართული პატიოსნები. საოცარ შთაბეჭდილებას ახდენდა, თითქოს რუსთაველზე მიდიოდა თვალისჩინ დაკარგული ძველი საქართველო. ცხოვრების ამ დიდ მძიმედ განვლილ გზაზე რამდენი სანუკვარი აუნაზღაურებელი რამ დაგვიკარგავს, რამდენი ცრემლი დაგვიხვნია წილსაც დენილს, რამდენი ღამე ტანჯვით გაგვითენებია ჩემო ძვირფასო ადამიანო. ჩვენც ვიყავით ერთ დროს ახალგაზრდები, ვიყავით მოსკოვის საიმპერატორო უნივერსიტეტის სტუდენტები და ცხენოსანი ჟანდარმერიის მატრახები ჩვენც მოგხვედრია, რომ ვიყვარდა და უყვარდით, რომ ჩვენთვისაც უღალატიათ და ტკივილიც მოუღენებიათ. და გაიარა ყოველივემ, ყველაფერი გააქრა ჩემო სერგო, ჩემო უკანასკნელო მეგობარო, შენი კოლაუ ნადირაძე. ძვირფასო მეგობრობო პაოლო, ვალერიან, გოგლა, ტიციან, შალვა, ალი, რაშდენ, კოლაუ. 24 აპრილს დღის 12 საათზე დავითი გარდაიცვალა. მე იმ დღეს ჩავედი სვირში 3 საათზე. სოფელში რომ ავედი, მკვდარი დამხვდა. ალბათ თქვენს გეტკინებათ გული მისი სიკვდილის გამო. ავადმყოფობის დროს მამას ნაწამების სახე ჰქონდა. ეხლა სიკვდილმა საკვირველად შეუცვალა. ისეთივე კეთილი ღიმილი აქვს, როგორც ოდესღაც წინათ. მე ჩემი მწუხარება მეყოფა, აქ კიდევ მიმატებები. სოფელში მამას მრავალი მეგობარი ყავდა და მათი ტირილი აუტანელია ჩემთვის.
სამი დიდი ქვა დაუდებთ მუხლებზე, ალბათ ფეხების გასასწორებლად. უკანასკნელად დედისთვის დაუძახნია და ხელზე უკოცნია. წინა დღეს თავის პატარა ოთახში დიდ დარბაზად რომ მოჩვენებია, კედლებზე ელანდებოდა მეგობრები. მეცოდება მარტო წევს. ხვალ სილაში ვახვევთ. რა ვქნათ არ ვიცი. ჩვენთვის ეს დიდი მწუხარებაა, მაგრამ იმის გარდა რომ ჩვენთვის უახლოესი და ძვირფასი იყო, სხვაც არის. მირჩიეთ როგორ მოვიქცე. ვეცადო თუ არა მთავრობის ჩარევას მის დაკრძალვაში. თუ უბრალოდ მოხდეს ყველაფერი როგორც თვითონ ითხოვდა. კოცნით ყველას. არ ვიცი, ყველაფერი მოგწერეთ თუ არა, რაც მინდოდა. სულ მარტო ვარ მე და დედა. არ ვიცით რა ვქნათ. თქვენი სერგო კლდიაშვილი. მაშინ ყველანი ერთად იყვნენ ცისფერ ყანწელები, რომლებთანაც ურთიერთობას ბატონი სერგო ლიტერატურულ გამართლებად მიიჩნევდა და რომელზეც წერდა ცხოვრებაშიც ყველაზე მეტად ისინი მიყვარან. მათმა თანმიმდევრულმა დაკარგვამ გარდასულში დამკვიდრების იდეა ვერ აპოვნინა. ოჯახში ჩვენ გვაქ ორი რელიკვია. ძალიან ისეთი განსხვავებული. ერთი არის ფაიფურის ვარდი, წითელი ვარდი, რომელიც თავის დროზე დადო ილია ჭავჭავაძემ ბარათაშვილის გუბოზე და როცა გადაასვენეს ბარათაშვილი დაწმინდაზე, მაშინ იქ წელები იყვნენ. და ეს გვირგინი უკვე დაშლილი იყო. და ერთი ვარდი მისცეს მამას. და მამა მოიტანა ეს სახლში და იმის შემდეგ ისე ინახება ეგა, რომ არაფერი მოუვიდეს, არავის არ ვაჩვენებ ხოლმე, მარტო ძალიან ისეთ განსაკუთრებულ ასე ვითარებაში. ეს არის თარგმანი ვეფხვის კაოსნის, რომელიც გააკეთა შალვარ ნუცუბიძემ. როცა შალვა დაიჭირეს მაშინ ქვიშხეთში, ჩვენ ვისვენებდით მაშინ, და შალვა მუშაობდა რუსთაველის თარგმანზე. ღამე, ეს შეიძლება მოყვე? ღამე ჩვენთან მოვიდა შალვას ქალიშვილი კიძი ნუცუბიძე და მამას უთხრა, რომ სერგო, მამა ჩემი წაიყვანეს ახლა და ნიშველე მე უნდა წავიდე თბილისში. მამა ჩემმა მაშინ ჩაიცრო და წაყვა კიძის. წაყვა და სახლში მივიდნენ ნუცუბიძეებთან და კიძიმ ჩააბარა მამას მთელია ეს მასალები. თარგმანი, მე ის რაღაცა ის ჰქონდა კიდე მაგას ჩანაწერები ყველაფერი და შენ უნდა შეინახო ეგავ. იმის შემდეგ ჩვენთან ინახებოდა აი ეს შალვას შრომა. როცა შალვა გამოუშვეს, აი მე ხარ მახსოვს ჯერ კიდე იქ დაიწყო მაგან, მე მგონი ციხეში მაგაზე მუშაობა, მაგრამ აი რომელ წელს იყო აღარ მახსოვს, შეუთვალა ისე იგი, რომ კიძიმ უთხრა მამას, რომ მამას უნდა გაუგზავნო ეს შრომაო. მამამ ჩააბარა ეს პროფილი, გაუგზავნეს იქა და როცა გამოვიდა ეს წიგნი, აი ის იყო კიდე, აი აქ არის კიდე წერილი. აი აქ წერია ჩემ სერგოს ამ წიგნის მამობილს. შალვა ნუცუბიძე, 41 წელი, მოსკოვი. ჩემი სიცოცხლის დასასრული მოახლოებულია. არ ვიტყოდი, რომ გულგრილად ვხვდები მას. განუზომლად დიდია ჩემი სიყვარული ცხოვრების მრავალისეთნაირ მოვლენებისადმი, რასაც წინათ
ოდნავადაც არ ვაქცევდი ყურადღებას. მორჩილად ვიღებ უფალო სამარადისო სიჩუმეს. ოღონდ გამამხნევე ეჭვით ზნეული, რომ მაქვს სული, რომელიც შეძლებს ავიდეს ზესკნელში და შენამდე მოაღწიოს. მსუბუქია ჩემი ტვირთი დედამიწიდან წამოსაღები და მისი ზიდვა არ გამიჭირდება. ერთი სიცოცხლე კაცს ყოფნის მხოლოდ იმისთვის, რომ ბოლოს გაიგოს, თუ როგორ უნდა დაეწყო ცხოვრება და წარემართა ის. მეორე კი აღარ არსებობს. ცხოვრების ბოლო წლები ლანდების სამყაროში გაატარა. ახალგაზრდობაში დაწერილი მოთხრობების ბურლები ლანდების კოლექციონერი და კაცი, რომელმაც ლანდი დაკარგა, პერსონაჟების ბედი გაიზიარა. თვალიჩინ დაკარგულს ლანდებად აღქმული სამყარო არანაკლებ საინტერესოდ ეჩვენებოდა. მან გვითხრა, რომ თუ კი ბუნება ადამიანს რაიმე თვისებას, უნარს ან საერთოდ რაიმეს წართმევს, რაღაცით აუცილებლად ამონაზღაურებსო დანაკლის. ასე რომ, იყავითო მშვიდად.